ვტოვებ სამსახურს. ვტოვებ სამსახურს. ვტოვებ სამსახურს. ვტოვებ სამსახურს. ვტოვებ სამსახურს. Ეს სარეკლამო კომპანია მეტროს თანამშრომლების მხოლოდ მცირე ნაწილია, ვინც პროტესტის ნიშნად სამსახური დატოვა. Მიზეზი ოცნების პროპაგანდისტული ვიდეო რგოლი გახდა, რომელიც კომპანიის ხელმძღვანელმა ოლიგარქი ივანიშვილის პარტიის დაკვეთით მოამზადა. Სამწუხაროა, რომ კომპანიაში, სადაც 4 წელი გავატარე, კეთდება პროექტი, რომლის შესახებაც არაფერი ვიცოდით. Ცოდნის შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებას უფრო მარტივად და სწრაფად მივიღებდი. Შემიძლია დარწმუნებით ვთქვა, რომ სააგენტოს თანამშრომლები ამ პროექტში არ მონაწილეობდნენ, თუმცა ეს კომპანიაზე არაფერ კარგს მაინც არ ამბობს. Როგორც ირკვევა, კომპანია მეტროს ხელმძღვანელმა ნიკა ბოჭორიშვილმა ვიდეო რგოლის გადაღებაზე გადაწყვეტილება ერთპიროვნულად მიიღო, ისე რომ კლიპის გავრცელებამდე კომპანიის თანამშრომლებმა არაფერი იცოდნენ. დღესაც გვიწევს უკომპრომისობოდ. ეს რგოლი გადაღებულია ჩემი ხელმძღვანელობით მოწვეულ ფრილანსერ გუნდთან ერთად. Sareklamo kompania Metro, soret Nika Bochorishulis khemzghonelobit. Industriashi iqo pirveli, romelis gaemijna rusul kanos da mis mimgheb khelisuflebas. Aseve qola biznes, romelis raime formit mkhars ucherda rusul kanos da oligarkhi Ivanishvilis mtavrobas. Metros kreativuli direktori formulastan saubarshi adasturebs, rom sareklamo saagento daishala, radganats dasakmebulebis umravlesobam agarisurua saagentostan tanamshromlobis gagrzeleba. Ფაშისტი მთავრობის გამო ჩემი მეგობრების ყოველდღიურობა ჯოჯოხეთის ბოლო გაჩერებას ემსგავსება. მარტო ამ კვირაში სამი ჩემი ახლო მეგობარი ტოვებს ქვეყანას და თავით ეშვება სრულ ბურუსში, უკეთესი ზიმედით. ასევე ამ კომპანიის თანამშრომლებს ზოგს სახთანცებდნენ, ზოგს ტრანსპორტს პარავდნენ, უზიანებდნენ და ქუჩაშიც ტკბილ სიტყვებს არაკლებდნენ. Ასევე კომპანიის იერარქიულად მთავარი ადამიანი ზემოთ ნახსენები ნაბიჭვრების ლამაზი საიმიჯო კლების შესრულებას გურირებდა. Ირკვევა ისიც, რომ ვიდეო რგოლში მუსიკას უნებართოდ იყო გამოყენებული. ფაქტს ფორმულასთან ადასტურებს რევაზ ლაღიძის შვილიშვილის. Вы внахет ეს ვიდეო, დაწუნდით, რომ ნამდვილად ადევს წუთისოფელი და აქვს პოტიტი, ვიტომ რომ პირველ რიგში ამ პოლიტიკურ ცოლას ჩვენ არ გულშემატკივრობთ, მე არ მიცემდით თანხმობას რო ეკითხათ, გუშინვე ძალიან აქვს პოტიტი და აუცილებლად მივადევნებთ თვალს ახლა როგორ განვითარდება მოვლენები, რა თქმა უნდა იმაზე მეტყოლებს რომ იქ ეს გამავლად გაკეთდა. Სააგენტო მეტროს თანამშრომელთა უმრავლესობა ჯენზია, რომლებიც პროტესტს გამოხატავდნენ და იბრძოდნენ რუსული კანონის მიღების წინააღმდეგ. აქციაზე ყოფნით ღიად გამოხატავდნენ უკმაყოფილებას ოლიგარქი ივანიშვილის ხელისუფლების მიმართ. როგორც ჩანს, მეტროს ხელმძღვანელმა ამიზნით დაუმალა თანამშრომლებს კლიპის მომზადების შესახებ ინფორმაცია, რადგანაც იცოდა, რომ კომპანიის თანამშრომლები უარს იტყოდნენ ქართული ოცნების პროპაგანდისტული კლიპის მომზადებაზე.